გურჯაანის გენდერული თანასწორობის საბჭო მუშაობას აგრძელებს. სამი წლის წინ შექმნილი ორგანო 17 წევრით არის დაკომპლექტებული. ისინი მერიისა და საკრებულოს თანამშრომლები არიან. საბჭოს შექმნის მიზანი მუნიციპალიტეტის მოსახლეობის პრობლემების კვლევა და დახმარება. 2018 წლიდან დღემდე საბჭომ აქტივობები განახორციელა. წევრები სამ თვეში ერთხელ იკრიბებიან და საჭირო თემებზე ერთობლივად მსჯელობენ. საბჭოს შეხვედრა ხდება სამ თვეში ერთხელ და საბჭოს აქტივობების მიხედვით, დროში გაწერილი, ვადაში გაწერილი საქმიანობების მიხედვით ვააკეთებთ იმ აქტივობების განხორციელებას. საბჭოს მიზანი არის მოქალაქეთა საჭიროების ხელმისაწვდომობა, თანასწორობა, სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესება. მუნიციპალიტეტის მიერ პროგრამული ბიუჯეტი მიზნობრივად იყოს გაწერილი იმ საჭიროების მიხედვით, რაც სჭირდება მუნიციპალიტეტის მოსახლეობას.